აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლი შავნავა და 9-10 ოქტომბერს მექსიკის შეერთებულ შტატებში სერვანტინოს რიგით 57 საერთაშორისო ფესტივალში მიიღებს მონაწილეობას, რომელიც საერთაშორისო ამერიკის კონტინენტზე ყველაზე მასშტაბური ღონისძიებაა და სწორედ ამ თემის ირგვლივ ვაპირებთ ჩვენ საუბარს ჩვენ სტუმართან ერთად მიშო ჯავახიშვილი შემოგვიერთ და ანსამბლ შავნავა და წევრი დილამ შვიდობისა მიშო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ერიკით მადლობა თქვენ, რომ დაინტერესდით ამ ალბათ ძალიან სერიოზული გამოწვევაა ეს ანსამბლ შავნავა და სწვის იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ ქართული ხალხური მუსიკა უნდა გაჟღერდეს იქ, სადაც შეიძლება ნაკლებად იცნობდნენ ჩვენს კულტურას. ხო, აი პირველ რიგში ალბათ კარგად იცნობენ ჩვენს ტემპერამენტს, ხო, იმიტომ რომ მექსიკელები და ჩვენ დაახლოებით ერთგვარი ტემპერამენტი. ცეცხლის ხალხი ვართ. გარდა სიმღერისა. აი და წამოვიდა ეს ინიციატივა ამით რომ დაიწყეს ალბათ. ეს ამბავი რა თქმა უნდა მოდის მექსიკიდან, პუნტოში ფესტივალიდან და უნდა ითქვას საალჩოს დაინტერესება, საქართველოს საალჩოს დაინტერესება. კონკრეტულად იმით, რომ ქართული ხალხური სიმღერა აჟღერდეს სერვანტინოს ფესტივალზე, ეს ფესტივალი არის საკმაოდ ცნობილი ამერიკის კონტინენტზე. და უნდა ითქვას, რომ საქართველოს დროშა ამ ფესტივალზე არის აფრიალებული, როდესაც მარჯანიშვილის თეატრი იყო ამ ფესტივალზე და ასევე ძალიან დიდი ხნისინი იყო რუსთაველის თეატრი, სადაც თორსტები კავკასიური ცარცის წრე წაიღო ჩვენმა თეატრმა ამ შემთხვევაში და უნდა ითქვას, რომ მარტო მუსიკას არ ეხება ეს, აქ არის თეატრი, აქ არის კინო, აქ არის მუსიკა და აქ არის ქორეოგრაფია ამ შემთხვევაში. საალჩო დაინტერესდა ამ ყველაფრით, დიდი ხანია ჩვენთან მიდის ამ საკითხზე, ვთქვათ, საუბარი, საკმაოდ რთულია იქ გამგზავრება, ძალიან დიდი სახსრებია საჭირო იმისთვის, რომ მარტო ჩაფრინდე. უნდა ითქვას, რომ ორი კონცერტი ჩატარდება და საინტერესოა ისიც, რომ ამ ყველაფერში ჩაბმულია მექსიკის კულტურის სამინისტრო, ესე იგი კულტურის სამინისტრო და საქართველოს საელჩო მექსიკაში ბატონი ზურაბერისთავი, მე და მადლობა გადავხადო მას და ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩაბმული იყო შავნაბადას მიწვევაში და აი ამ საორგანიზაციო საკითხებში. საკმაოდ რთული პერიოდი იყო ამ ფინანსების მოძიება, დეტალები უკვე მთელი როგორც ხდება ხოლმე ამ შემთხვევაში. ჩატარდება ორი სოლო კონცერტი მექსიკოში და ქალაქ დავიმახსოვრე ზლის გუანახუატოში. ეს არის თავარია ფუარესში არ მომიწიოთ ჩასვლა. ხო, ან თუ მოგიწევთ ჩამოსვლითაც გაგვახარეთ. კი ბატონო. და ორი კონცერტი ჩატარდება ტაძარში. და ნუ ჩვენ რაც მოვიძიეთ ინფორმაცია თავიდან ბოლომდე, მართლაც არაჩვეულებრივია, წარმოიდგინეთ ფესტივალები, ალბათ ნაყოფებიც ბრძანდებით, სადაც მთელი ქალაქი ჩაბმულია საფესტივალო ცხოვრებაში, საფესტივალო სოფლები არსებობს წერტილებში ქალაქის ნებისმიერ ადგილას. ცოცხლობს მთელი ქალაქი როგორც ეს არის ძალიან საინტერესო და ჩვენთვისაც ნამდვილად იქნება ესეთი განსაკუთრებული მოგზაურობა, ჯერ ერთი დიდი პასუხისგებლობა და სერიოზული გამოწვევა. რა თქმა უნდა, შესრულდება ცნობილი ქართული ხალხური სიმღერები, ასევე საგალობლები. უბრალოდ ჩვენ თლიანთ ანსამბლს ერთი უხერხულობა გვაქვს ის, რომ არ ვერ მივდივართ სრული შემადგენლობით ამ შემთხვევაში, როცა ანსამბლის შემოვნება და სრულად მიემგზავრება ხოლმე. რა თქმა უნდა, განწყობა კიდევ უფრო სხვანაირია, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ ერთხელ ვაფრიალებთ მექსიკაში საქართველოს დროშას. უნდა ითქვას, რომ სიმბოლურიც არის აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლი ამ ფესტივალზე, იმიტომ რომ მექსიკა არის ის ერთ-ერთი ქვეყანა, რომელიც აფხაზეთის, ანუ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკაში ერთ-ერთი პირველია და ის ამ შემთხვევაში ამ ყველაფერს იცავს ბოლომდე. ძალიან კარგი. აი რეპერტუარზეც უფრო დეტალურად რომ ვისაუბროთ, რა ნიშნით შეარჩიეთ ის სიმღერები, რომლებიც უნდა შესრულდეს ამ ფესტივალზე? ახსენეთ, რომ ქართული საგალობლებიც იქნება და კომპოზიტორების მიერ შექმნილი ცნობილი სიმღერები. კი ბატონო, საერთოდ ანსამბლი, როდესაც ყოველდღიურ საქმიანობაშია, მას კონცერტები აქვს საქართველოში, ასევე უცხოეთში, ყოველთვის განსხვავდება რეპერტუარი. ამ შემთხვევაში საქართველოში ყოველთვის ვთქვით, რომ ისეთი რეპერტუარი მოისმინოს მსმენელმა, რომელიც რაღაც მეტნაკლებად ცნობილია, ან ისეთი სიმღერები შეურიოთ, რომელიც საერთოდ მაგალითად პირველი წყაროა არქივიდან მოძიებული, ან რაღაც ისეთი ვარიანტი, რომელიც შეიძლება იმ მომენტში ქართველი მსმენელისთვის იყოს უცხო. მაგრამ სავიზიტო ბარათები. იქ მიგვაქვს ცნობილი სიმღერები, ასე ამ შემთხვევაში ევროპელი და ამერიკელი, ვთქვათ, მსმენელის ყური, რომელიც მიჩვეული არის ასეთი ტიპის მრავალხმიანობას, მაგრამ მისთვის არის ეს ყველაფერი მაინც უცხო. იქნება წინწყარო, იქნება ოროველა, იქნება ჩელა, ანუ ფიქრობთ, რომ ყველა კუთხის სიმღერას მოიცავთ, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულად
განსაკუთრებულად შესრულდება აფხაზური ხალხური სიმღერა. აფხაზური ქართული სიმღერაც იქნება ესე იგი. რა თქმა უნდა. Და შეიძლება თამამად ითქვას, რომ სწორედ ანსამბლ შავნაბადას დამსახურებით წლების განმავლობაში უამრავმა ქვეყანამ შეიტყო ჩვენი მუსიკალური კულტურის შესახებ, შეიყვარა და შეისწავლა კიდეც ის, რისთვისაც დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ და მესმის, რომ ახლა ვთქვათ, მთელი ყურადღება მიმართულია კონკრეტულად ამ გონიზებაზე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, გეკნებათ სამაულო გეგმების დაახლოებით მონახაზი, მაინც იქნება ჩვენს გაგვიზიაროთ ეს. თუნდაც მექსიკაში გარდა აი ამ კონცერტებისა, რაიმე კულტურული მიმართვა მაგალითად არ ვიცი რამდენად დიდია დიასპორა მექსიკაში, მეუღლეთ ვიცი რამდენიმე მეგობრის მეგობარი ცხოვრობს, არაპირებ თუ არა რაღაც შეხვედრების გამართვას, სალონურ საუბრებს და ასე შემდეგ. ფიქრობ, რა თქმა უნდა, ვოლთ წინასწარ მაინც კონცენტრირებული ვართ აი ამ კონცერტზე და იმ გეგმაზე, რაც ამ შემთხვევაში ოფიციალურად გვიხება, რა თქმა უნდა, რო ჩავალთ იქ უკვე სალაჩოსთან ერთად გახდება ცნობილი ყველაფერი, თუ რა გეგმა იქნება, რას გავაკეთებთ, ვის შეხვდებით, ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა მექსიკაში, რა თქმა უნდა, პრიოლში ქართველებთან შეხვიდრა და შემდეგ. აქვე ისიც რო გითხრათ, აბა ფესტივალზე კიდევ ვინ იღებს მონაწილეობას? თქვენ რო გადააულოთ თვალი სოციალურ ქსელში არსებულ გვერდს, ასევე ოფიციალური ინტერნეტ გვერდს, ამ შემთხვევაში იქ უამრავი ადამიანი ჩადის. ყოველდღე სხვა მიმართულების წარმოიდგინეთ, რამხელა მასშტაბია, როცა მხოლოდ ერთი მიმართულება არ არის მარტო მუსიკალური ინსტრუმენტი. ქორეოგრაფია, კინო, თეატრი და მუსიკა. მრავალი ქვეყნიდან, რა თქმა უნდა, ადგილობრივებიც იკრიბებიან. მე მაგალითად ნაყოფი ვარ ასეთივე ტიპის ფესტივალზე რამდენჯერმე ინდონეზიაში და მალაიზიაში, ჯგუფი რიაოსთან ერთად, სადაც აი იმ ნაწილის ასე ვთქვათ ქვეყნების ხალხთა ერთობა არის, ყველა იქ ჩადის, ისეთი ადამიანების ნახე, ვინ საერთოდ აი ჯუნგლებიდან არის პირდაპირ ჩამოსული აფრიკის და პირველად ჩადიან და ისინი თავის კულტურას წარმოადგენენ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენთვისაც იქნება ძალიან საინტერესო, გარდა ქვეყნისა, ამ შემთხვევაში იქ ადამიანებს გავიცნობთ ის და მოვისმენთ და ვნახავთ ისეთ კულტურას, რომელიც შეიძლება ჩვენთვის ამ შემთხვევაში შევნახოთ იყოს რაღაც ამ მომენტში უცხო. დარწმუნებული ვარ, თქვენთვის ძალიან საინტერესო გამოცდილება იქნება ეს ყველაფერი. ცხადია, წარმატებას გისურვებთ, ხანგრძლივი ფრენა გედლით, მოკლედ და არ უნდა დაიღალოთ, ძალები უნდა აღიდგინოთ იქ. მე ვიცი, რომ დღეს სიურპრიზი მოგვიმზადეთ. სხვათა შორის, მოდი ეს რაღაცას გთავაზობთ. დღეს საქართველოს ეროვნული ნაკრები ხვდება ფიჯის ნაკრებს რაგბიში, 10:15 წუთზე დაიწყება ეს რეპორტაჟი და მიუხედავად იმისა, რომ დილა არ არის იაპონიაში, შეგვიძლია რომ ჩვენ დილიდან თქვენი სიმღერა მიუძღვნათ ქართველ მორაგბეებს. თან ხვდები? რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით გავაკეთებთ ამას. აქედან ანსამბლი შავნაბა და იგულეთ მოედანზე და ჩვენი სამაგალითო სპორტსმენების გვერდით ვართ. ერთად გუგულ შემატკივროთ ქართულ მორაგბეებს და მოვიპატიჟოთ. ხო, მოვიპატიჟოთ ჩვენი სტუმრები და წარვადგინოთ ისინი, მიშა თუ შეიძლება. ანსამბლ შავნაბა და წევრი ლაშა ბედენაშვილი და ანსამბლ შავნაბა და ბანი გიგა ჩიგობიც. ახლა შევასრულებთ ჩვენ სიმღერას დილა არის სალაშვარდი. Dila aris alajvardi da Zisas khiviti ferevada Da kurdulat mimalulat Vintvare da vasklat grebada Da kurdulat mimalulat Adoni vels gahkivis da Iak teba morskos nazoza Mas nam sapkves klishan cheri Motselkos da mona vardoza Mas nam sapkves klishan cheri Motselkos da mona vardoza მოვიბინე ვარ თვავილი და ურგერციშლისი ფუშკნება და გამოირვიზა ყველებამ სამეჯლისო თემზადებადა
გამოიყვიძა ბუნება სამეთრი სოთენზა ზენათობს ღამით მთარე და დღება მესდევს ღამედ ესო და თუ სიბნელე არ გინახავს მასვე და დევსინათ ესო და თუ სიბნელე არ გინახავს მასვე და დევსინათ ესო და დილარისა ლაჟვარდინა მზისა სივითი ფერება და დაქურდულად მიმალულად მიმთარე და ვასკლავთ კრება და დაქურდულად მიმალულად მიმთარე აი ასეთი სიმღერები გაიჟღერებს მექსიკის შეერთებულ შტატებში წარმატებები შავნაბადას დიდი მოგზაურობაილით მათ წინ წარმატებები ჩვენს მორაგბეებს რომლებიც მალე გამოვლენ მოედანზე მანამდე არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადართოთ იმიტომ რომ მალე დაიწყება გადაცემა ტაიმაუტი ჩვენ ნიკოლო ბილაძე და ლუკა ჭოჭუა სხვა წამყვანებთან ერთად შეგვამზადებენ აი ამ მანჩისტვის და შემდეგ უკვე დაიწყება პირდაპირ რეპორტაჟი ვინ მუშაობდა ახალი დღის სტუდიაში ბარემ შენ უთხარი მაყურებელს აა კი ბატონო სიამოვნებით ანუ თაკალანძე დათო გორგილაძე მუშაობდით დილის 8-ის ნახევრიდან ამ დრომდე თქვენთვის არ გადართოთ როგორც უკვე გითხრეს შავნაბადას კიდევ ერთხელ წარმატებებს ვუსურვებთ ნახვამდის ბედნიერ და სასიამოვნო დღეს გისურვებთ